უჭირს ახალგაზრდა ლამაზ გოგონას იდა ყბებზე ხოხვა ტუალეტამდე. ოჯახს არანაირი პირობები არ აქვს, მაგრამ არაფერს არ ითხოვენ. მხოლოდ რეაბილიტაციას, მხოლოდ დამოუკიდებლად სიარულის შესაძლებლობას. მამა ავადმყოფი მყავს, ოჯახს არა გვაქვს იმდენი შესაძლებლობა, რომ ამდენი თანხა მოვაგროვოთ. მე გავიარე რეაბილიტაცია კენვორკერის კლინიკაში და ძალიან კმაყოფილი ვარ შედეგით. უფრო გამიმარტივდა ცხოვრება, მოძრაობა. დრო მეწურება და უნდა წავიდე, მაგრამ არ მინდა წასვლა, მინდა დავასრულო ისე, რომ შედეგი ვნახო უფრო მეტი. ეტლიდან წამოვდგე და ჩემი ფეხით თუნდაც დახმარებით გავიარო. ამიტომ გთხოვთ, რომ დაგვეხმაროთ, რომ გავაგრძელო რეაბილიტაცია. ამისთვის თანხაა საჭირო, რომ დავრჩე და გავაგრძელო რეაბილიტაცია. საოცარი შედეგიაო, თუ ასე გააგრძელებ, ფეხსაც დადგებიო, ასე მეუბნებიან. თურმე შეუძლებელი არაფერია, ბრძოლას ყოველთვის აქვს შედეგი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.